დიახ, მოგესალმებით. ანა, მივესალმები მაყურებელს. მადლობა მოწვევისთვის. პირველ რიგში აქ მოვედი მოშიმშილეებისთვის სოლიდარობის თანადგომის მხარდაჭერის გამოსაცხადებლად. გედი ჩემი მეგობარია და განსაკუთრებით ღელავ მის გამო მე-9 დღეა უკვე რაც შიმშილობს ის და კიდევ რამდენიმე ადამიანი, მათ შორის შიმშილობენ ქალებიც და როგორი უსულგულო დამოკიდებულებაა, იცით, აი არა თუ არანაირი ემპათია არ აქვს დღეს ოცნებას, მათ შორის იმ ხალხს, ვისთვისაც გედის და ბევრ ჩემ თანამებრძოლს ძალიან ბევრი რამ უკეთებია იმისთვის, რომ ამ ქვეყანაში ყოფილიყო ნორმალური ადამიანური სამართლიანი გარემო და მათ შორის იმ პარტიისთვის, ვისი სახელითაც ესე სასტიკად საუბრობენ დღეს და არა თუ არ აქვს არანაირი ემპათია, აი იმდენად უპატივცემულო არაეთიკური კომენტარები ისმის და ეს ხდება თან იმ ორგანოს წინ, რომელსაც ყველაზე გახსნილი და ყველაზე ღია ურთიერთობა უნდა კონდეს საკუთარ მოქალაქეებთან, მათ შორის ოპონენტებთან, იმიტომ რომ თავის დროზე ამ შენობაში ხა პარლამენტის წინ მდგავარ, სადაც მეც პირადად 8 წელი მაქვს აქ ნამუშევარი და ძალიან ბევრი ღამეები გვითენებია იმისთვის, რომ საქართველოს ევროპული ორიენტაცია, ევროპული ოჯახის წევრობის სტატუსი შეენარჩუნებინა, მოეპოვებინა, რეფორმებით გვეჩვენებინა, რომ ჩვენ ვართ სწორედ ის ქვეყანა, რომელსაც პატივისცემა აქვს ადამიანის უფლებების და დღეს ამ ორგანოს წინ, როდესაც ადამიანები შიმშილობენ საკუთარი მოქალაქეები, ქალები მათ შორის და არა თუ მოშიმშილების მიმართ არ აქვს არანაირი ემპათია სამართლიანი მოთხოვნების მიუხედავად, აქ აქციის პროცესში არც კი ხდება შერჩევა დაკავების დროს, რომ პატივისცემა გამოხატონ ქვეყნის უმაღლესი კანონის კონსტიტუციის. ყველა ნორმის და სტანდარტის დარღვევით ხდება ადამიანების დაკავება იმ უფლების გამოხატვის დროს, რომელიც ადამიანებს აქვთ კონსტიტუციით მინიჭებული. აი, ვართ ისეთ, ეხლა გედისთანაც ამაზე ვსაუბრობდი, ისეთ წარმოუდგენელ ვითარებაში, რომ ვერც კი ვიფიქრებდი წლების წინ, როდესაც ოცნების პოლიტიკურ გუნდთან ერთად რეფორმებს ვატარებდით, რომ საქართველოს მიეღო უვიზო მიმოსვლის შესაძლებლობა, კანდიდატის სტატუსი და ამის გამო ძალიან ბევრი გაბედული ნაბიჯი გადავდგით, აი გავიდოდა წლები და გახდებოდა ეს შენობა შინაარს დაკარგული. თავარ ვალდებულებებს გაქცეული, რაც აქვს პარლამენტს, კონსტიტუციიდან გასული და თვითონ ოცნება დაემსგავსებოდა იმას, რასაც დაემსგავსა. აი ეს ისეთი მძიმე რეალობაა დღეს მათთვისაც და ქვეყნისთვისაც. თან გუშინდელი ანგარიშის შემდეგ, ხო, როგორი შეფასება დადო ევროკომისიამ, სადაც ძალიან ღიად ითქვა, თუ ვინმეს გამონარჩუნდება დღეს სტატუსი, რომელიც საქართველოს მიიღო თავისი მოქალაქეების ბრძოლის შედეგად და მათ შორის უვიზო მიმოსვლის გადაწყვეტილება, რომელიც საბედნიეროდ ჯერ კიდევ არ არის შეჩერებული და რომლის მოპოვებისთვის ჩვენ ძალიან ბევრი წელი, ბევრი რამ გავაკეთეთ, ეს არის თავისუფლებისთვის მებრძოლი მოქალაქეები. აი მათ გამოა მხოლოდ და მხოლოდ, რომ ჯერ კიდევ ხელს არ უშვებს ევროპული ოჯახი საქართველოს და აი ზაფი, რომელიც ძალიან წვრილია, ძალიან ფაქიზია, მაინც შენარჩუნებულია, თუმცა არ ვიცი როდემდე. კი ბატონო, აი რას თითქოს სწორედ ხალბატონო ეკა ამ ანგარიშზე და ალბათ უფრო მეტად კარგი იქნება მოვისმინოთ თქვენი შეფასება პასუხზე, რომელიც გასცეს ქართული ოცნების წარმომადგენლებმა ამ ანგარიშს აპასუხოთ, ხო? აი შალვა პაპუაშვილი ქართული ოცნების სხვა წარმომადგენლები, რომ აი პირდაპირ ღიად ამბობენ, რომ უკუსლა თვითონ ევროკავშირს აქვს. ჩვენ რაღაც არაფერ შუაში არ ვართ. ჩვენ გვინდა ევროკავშირში გაწევრიანება, მაგრამ არა ისეთ ევროკავშირში, როგორიც დღეს არის. ასეთი იყო მათი პოზიციები. რა იქნება ამ განცხადებების ფასი და არ ვიცი რაზე მიუთითებს ეს განცხადებები, ნიშნავს თუ არა, რომ ევროკავშირის კარი საქართველოსთვის ჯერ კიდევ ღიაა, მაგრამ ეს კარი საქართველოს ხელისუფლებამ უკვე თავადვე დაკეტა. ეს გზა, რომელიც უნდა გაგვიარა, ესე ვთქვათ, გადაუხვია ამ გზიდან და საერთოდ არ ვიცი, დაივიწყა.
რომ უნდა ვიაროთ იქითკენ, რასაც წლების შრომა დასჭირდა, ხომ რეალურად? კი, ნამდვილად წლების შრომა თავდაუზოგავი მართლაც და 24 საათიანი ძალიან დიდი ძალისხმევა იმისთვის, რომ ჩვენ მათ შორის აღმოსავლეთ პარტნიორ ქვეყნებს შორის ლიდერი ქვეყნის სტატუსი ვქონოდა წლების განმავლობაში და ეს ის პლატფორმა, სადაც ევრონესტის, სადაც ბოლო სესიაზე არც კი ჩავიდა საქართველოს დელეგაცია და ქართულმა უცნებამ ისე მორიგი ცეცხლი გაუხსნა ამ პლატფორმას, რომლიდანაც ჩვენ ძალიან ბევრ სიკეთეს ვიღებდით, ხო? ეს არის ზუსტად ის შესაძლებლობა, რომელთაც საქართველოს ასოცირების ხელშეკრულების ხელმოწერის შემდეგ ჰქონდა უკვე გადასვლისთვის შემდგომ ეტაპზე. რასაც ჩვენ ახლა ვისმენთ, ეს პაპუაშვილი იქნება, რომელიც გამაოგნებელ განცხადებებს აკეთებს, აი დავალებით იმისთვის, რომ მას შეინარჩუნოს პარლამენტის თავმჯდომარის სტატუსი, მხოლოდ ამიტომ აკეთებს წარმოუდგენელ არადიპლომატიურ, გაუაზრებელ, არადემოკრატიულ, აი არც კი ვიცი რა შევადა რომ ისი განცხადებები და ნუ ეხლა ვლაპარაკობ წილოსანზე და სხვებზე, არც კი ღირს კომენტარის გასაკეთებლად მათი განცხადება. რას ნიშნავს ეს? ქართულმა უცნებამ ჩარაზა კარი ევროკავშირისკენ, მან თქვა რომ არ უნდათ ევროპულ ოჯახში ყოფნა, აქ რუსული დღის წესრიგით ვითარდება მოვლენები და ყველა მათი მოქმედება, არა მხოლოდ განცხადება, მოქმედება აშორებს საქართველოს ევროპული ცივილიზებული ოჯახისკენ და მიდის იზოლაციის ყველაზე მძიმე ფორმების მისაღებად. რა იქნება ამის პასუხი ევროპული ოჯახისკენ? მეტი სანქციები, კიდევ უფრო მეტი იზოლაცია, მაგრამ აქ სახიფათო არის რა, იცით, ძალიან ბევრი წელი იკარგება. ეს შესაძლებლობებიც იკარგება, რაც დღეს საქართველოს აქვს, როდესაც მოლდოვა ახერხებს, რომ ამ რთული სიტუაციიდან, რაც მას უდგას, მოახერხოს ყველაზე სწორად აჩვენოს, რა ჭირდა მის ქვეყანას. საქართველოს სახელმწიფო კარგავს ყველაზე მნიშვნელოვან ინსტრუმენტებს, ხო? ეს არის ძლიერი მეგობრები, ძლიერი მოკავშირეები, გადასულია რეპრესიებს და დაძლევს პენსიონერ აზაბებოს, დაძლევს ახალგაზრდებს. არ აქვს გარჩევაც არ ხდება აი ისეთი ფორმებით აკავებენ, აი აქ, აი ამ ადგილას, სადაც ახლა ვდგევარ, არც კონსტიტუციური სტანდარტი, ჯერ ერთი აი სხვა შორის არ მინდა რომ ეს გაუმარტივდეს და გაუბრალოვდეს და ყველა ჯერზე მინდა სამართლებრივადაც ხაზგასმით ვთქვა, რომ ყველა დაკავება უკანონოა. ნებისმიერი პოლიციელი, რომელიც მოქალაქეს ეუბნება, რომ წამობძანდებით და იგაიგებთ, რისთვის გაკავებთ, კონსტიტუციას არღვევს. ყველა მოქალაქეს აქვს უფლება იცოდეს რისთვის აკავები, ჯერ ერთი აქვს უფლება პროტესტი გამოხატოს, ოდესაც ანტიდემოკრატიულ, ანტიკონსტიტუციურ კანონს იღებს ხელისუფლება წოდებული ჯგუფი, ეს პროტესტი გამოხატოს მშვიდობიანად, მათ შორის შეიძლება იმ ფორმით, როგორი ფორმითაც არ მოწონდეს ოცნების გუნდს, მაგრამ ეს კონსტიტუციური და კონვენციური სტანდარტია და ყველა დაკავება არის მძიმე დანაშაული ადამიანის უფლებების წინააღმდეგ. ამას როდესაც უყურებს ევროპული ოჯახი, როგორ შეიძლება და ის იმ ანგარიში არ მომხვდარიყო, ამდენი უკანონო და პოლიტიკური პატიმარი. რისთვის ის ციხეში მზია ამაღლობელი? ან ელენე ხოშტარია, ან რომელიმე პოლიტიკური პატიმარი და სინდისის პატიმარი, ამდენი მოშიმშილეები მათ შორის ციხეშიც. ამდენი უსამართლო გადაწყვეტილება, ერთი მოსამართლე არ აღმოჩნდა საქალაქო სასამართლოში ადმინისტრაციულ საქმეებზე, ვინც გაბედავდა და მოსამართლე ხუჭუას მსგავსად ეტყოდა დამკავებელ პირებს, რომ თქვენ არღვევთ კონსტიტუციას. აი ისეთი სირცხვილია, რა ჩვენ რასაც უყურებთ ახლა ინსტიტუციების გრევა, როდესაც პირბადეებს აპატიმრებენ, ლუქავენ, ამით არის დაკავებული ინსტიტუტები, როგორ უნდა აღიდგინონ რეპუტაციულად ეს ზიანი. არ ვიცი, რეალობა ისეთი, სადაც ჩვენ ხედავთ ყველა ჯერზე კონსტიტუციიდან გასულ პროცესს, საკონსტიტუციო სასამართლოში არცეთ მოსამართლეს, იმ ორი მოსამართლის გარდა, ვინც დარჩა, არ აღელვებთ, რომ კონსტიტუციის ფეხმხოშ გათელვას აკანონებს მათი დუმილი, მათი უმოქმედობა, მათი უარის თქმა სამოსამართლეო ვალდებულების განხორციელებაზე. უბრალოდ მათაც მინდა მივმართო,
ხომ და დაბრუნდნენ ამ ბადის გასვლის შემდეგ პროფესიაში, როგორ უნდა შევხედოთ ერთმანეთს, როგორ უნდა შეხედოთ თავიანთ სტუდენტებს, იურისტებს, სადაც აუდიტორიებში კონსტიტუციაზე ლექციებს ატარებენ. ხალხო, არ ვიცი, ამ ქვეყანაში ხო უნდა იცხოვროთ და არაფერი ესე არ იკარგება უკვალო დღეს. ყველაფერი გადასულია, აი ვიხსენებდი წინა რეჟიმის ბოლო პერიოდს, როდესაც სრულიად გამოფიტული იყო პოლიტიკური შინაარსისგან პროცესი. ანა, ზუსტად ესეა გამოფიტული, რეპრესიული, ხოლო ძალის დემონსტრირება და ხედავ თავისუფლებისთვის მებრძოლ საქართველოს მოქალაქეებს და სულ თითვლიან ყოველ საღამოს რამდენი ადამიანი გამოდის აქ, იმიტომ რომ პროტესტი არის ყველგან. პროტესტის და კრიტიკული განწყობის მატარებელი ადამიანი არის ყველგან, საკუთარ ოჯახებში ყავთ. ხო, ამას ხედავენ, გრძნობენ. არ ვიცი, შეიძლება არ იმჩნევენ, მაგრამ აქ ეხა მოშიმშილეები, რომლებიც ამ ფორმით გამოხატავენ და ეს ყველა არის ინდივიდუალური გმირობის მაგალითი. ამის გარდა უამრავი ადამიანი აჩვენებს სხვადასხვა ადგილას ამ პროტესტს. უბრალოდ ეს მერე სადღაც აუცილებლად შეიკვრება და აი ერთი წუთის ამბავია. რაც შეიძლება ძალიან სახიფათო იყოს იმ ადამიანებისთვის, ვინც ქილიკობს დღეს პარლამენტიდან და ესე ელაპარაკება აქ მოშიმშილე ადამიანებს. რატო უნდა შიმშილობდეს დღეს ადამიანი, რომელსაც ერთი ფეხი არ აქვს და აქ ზის რამდენი დღეა მისი არავის არ ესმის. ეს არის რეალობა, რომელიც მე მინახავს, თქვენს გინახავთ გამოცდილება იმდენი დაგროვდა ამ ქვეყანაში ბოლო წლების ბრძოლის და ზუსტად ვიცით, რომ გაივლის საქართველოს სახელმწიფო ამ ძალიან რთულ პერიოდს და შეიცვლება ეს აუცილებლად და თან მალე შეიცვლება, იმიტომ რომ ეხა ისეთი გამოფიტულია ყველანაირად ოცნება თავისი აი ამ რეპრესიები და ყველაზე მძიმე რაც ამ ისტორიაში დარჩება ადამიანების ტრაგედიის ფონზე არის დალუქული პირბადეები, რომლისთვის პოლიციელებს აკარგვინებს თავის პოლიციურ რაღაცა მუნდირს და მე მგონია რომ დღეს სახელმწიფო თვითონ მოკლა ოცნება თავისი ქცევებით, ანა გუშინდელი ანგარიშიც და ყველა შემდეგი რეაქცია რაც იქნება ყველა განაჩენი, რომელიც საბოლოოდ მეერე დაუგროვდებათ მათ პასუხის გასაცემა და მე მჯერა რომ ეს ვითარება მალე შეიცვლება. მადლობა, ძალიან დიდი მადლობა ქალბატონო ეკა ბესელია იყო დღის ამბების ეთერის სტუმარი. ჩვენ ახლა გვაქვს ეთერში მცირე სარეკლამო პაუზის დრო, რამდენიმე წუთში დავბრუნდებით.